Global Alliance of National Human Rights Institutions, CND. Yeah. You know, NRI. Yes. Committee. That's a good. Yeah, not been Alan Miller's and all. From Parliamentary Assembly. Plus. Yeah. Hear from you about this. Ჩვენ შეხვდით ერო-საბჭოს სხვადასხვა წარმომადგენელს, მათ შორის ადამიანის უფლებათა კომისარს, ვისაუბრეთ ადამიანის უფლებათა მდგომარეობის შესახებ ქვეყანაში. მთავარი აქცენტები, რა თქმა უნდა, გაკეთდა სასამართლო რეფორმაზე, საკონსტიტუციო კომისიის მუშაობაზე, სამართალდამცავი ორგანოების საქმიანობა, პენიტენციური სისტემა, ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული მდგომარეობა, ქვეყანაში არსებული ზოგადად ადამიანის უფლებების მდგომარეობა, იყო ის საკითხები, რაზეც ჩვენ დეტალურად ვისაუბრეთ მათთან.